Gairos Generaluri Assembleis sesia gaxsnilia, New Yorki msoplio liderta shekrebis adgelia. Or dgeshi 77-17 sesiis monatsgleebs sitqvit sakartvelos premier-ministre mimartavs. Misi gamosvlas savaraudot regionul gamotsoebze Ukrainis omis shedegat shetsvlo usaptkhoebis garemosa da okupirabul territoriebze saubars daetmoba. Generaluri debatebi chota khnis cin Gairos generaluri mdivnis gamosvlit gaixsna. Tslevandeli sesiis dgis tsesregis mtavari tema bunebrivia Rusetis mer Ukrainis cinaagmdeg mimdinare omi da omis shedegat arsebuli gamotsoebis dazlebis gzebis tsie. Muhammed New York'tan Marika Shalikashvili ashukebs Generaluri Assambleis 77-e sessiyas. Gairos Generaluri Assambleis rigit 77-e sessiya randomime saatis cin gaixsna akhla ki Gairos shtabinashi mimdinareobs generaluri debatebis pirveli dghe dghes ak mousmenen 35 kveqnis umagles tsarmomadgenels mat choris iknebian Turketis prezidenti Saprangetis prezidenti Polonetis prezidenti Germanis kantsleri traditsiulat pirveli gamomsvleli generalur debatebze iqo Brazilis prezidenti Gairos Generaluri Assambleis rigit 77-e sessiis gaxsnas daestro sakartvelos premier-ministri da kartuli delegatsiis tsevrebi. Rats shexeba gaxsnis tseremonias, is gaxsna Assambleis tslevandelma prezidentma, ris shemdegats man sitqva gadasca Gairos Generalur mdivans Antonio Gutierrezs. Antonio Gutierrezma quratqeba gaamakhvela im mnishnolovan sakitkhebze, romlebzets msoplio liderebma ertobliwat unda imsjelon da mat choris ყველაზე მნიშვნელოვანი არის შვიდობა და უსაფრთხოება მსოფლიოში, ასევე კლიმატური კრიზისი და უთანასწორობა განვითარებად ქვეყნებში. ასევე ანტონიო გუტიერეშმა აღნიშნა, რომ უკრაინასა და რუსეთიდან საკვებსა და სასუქებზე ექსპორტისთან დაკავშირებით გაჩენილმა პრობლემებმა მსოფლიოში გამოიწვია საკვებზე ფასების ზრდა და გარკვეულ რეგიონებში შიმშილი. Შავი ზღვის მარცვლეულის ინიციატივამ ნავიგაციის უსაფრთხო გზა გაუხსნა ათეულობით გემს, მაგრამ ყოველ გემს ასევე გადააქვს ერთ-ერთი ყველაზე იშვიათი საქონელი, იმედი. თუმცა იმედის გარდა საჭიროა მოქმედება მსოფლიოს სასასუქო ბაზრის სტაბილიზაციისთვის. აუცილებელია გაგრძელდეს არსებული შეზღუდვების მოხსნა. რუსეთიდან სასუქების და მათი ინგრედიენტების ექსპორტზე, მათ შორის ამიაკზე, დღეს მოქმედების გარეშე სასუქების გლობალური დეფიციტი სწრაფად გარდაიქმნება საკვების გლობალურ დეფიციტად. დღეს მსურს გამოყო სამი საკითხი, სადაც მსოფლიო კოალიციამ სასწრაფოდ უნდა დაძლიოს უთანხმოება და იმოქმედოს ერთად. მას დავიწყებ გაეროს ძირითადი მისიით: მშვიდობის მიღწევა და შენარჩუნება. მსოფლიოს უდიდესი ნაწილის ყურადღება მიპყრობილია რუსეთის უკრაინაში შეჭრისკენ. ომმა გამოიწვია ფართომასშტაბიანი განადგურება, ადამიანის უფლებების და საერთაშორისო სამართლის მასობრივი დარღვევები. ბრძოლებმა გამოიწვია ათასობით ადამიანის სიკვდილი, მილიონობით ადამიანის იძულებით გადაადგილება და გავლენა იქონია მილიარდობით ადამიანზე მსოფლიოში. გლობალურად მშვიდობისა და უსაფრთხოების საფრთხე უზარმაზარია. ჩვენ და გავაგრძელოთ მუშაობა მშვიდობისთვის გაეროს წესდების და საერთაშორისო სამართლის ფარგლებში. არის კიდევ ერთი ბრძოლა, რომელიც უნდა დავასრულოთ: ჩვენი თვითმკვლელი ომი ბუნების წინააღმდეგ. ის უნდა იყოს ყველა მთავრობის და მულტილატერული ორგანიზაციის უპირველესი პრიორიტეტი. და მაინც ზომები კლიმატურ ცვლილებებთან საბრძოლველად უკანა პლანზე გადადის, მსოფლიოში ყოველმხრივი მხარდაჭერის მიუხედავად. ჩვენ გვაქვს რანდევუ კლიმატურ კატასტროფასთან. მონაწილეობას ვიღებ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის გახსნის სესიაში, რომელზეც მსოფლიო ლიდერები გლობალური დღის წესრიგის ყველაზე აქტუალურ საკითხებს განიხილავენ. მაქვს პატივი წარმოადგენდეს საქართველოს და პარტნიორებთან ერთად მონაწილეობას ვიღებდე მნიშვნელოვანად დისკუსიებში უკეთესი მომავლის უზრუნველსაყოფად. Generaluri debatebi erti kuris ganmavobashi gagrdzeldeba sakartvelos premier-ministri Irakli Gharibashvili generaluri debatebis monatsileebs sitqvit 22 septembers mimartavs. Manamde ki rogorc premier-ministrs aseve kartuli delegatsiis tsevrebs ara erti mnishnolovani ormkhrivi shekhvedra akt chanishnuli. New York'idan Marika Shalikashvili saubrobda.